საქართველოს პროკურატურის გენინსპექციის თანამშრომლებმა დიდი ოდენობით თანხის მოტყუებით დაუფლების ფაქტზე ერთი მოქალაქე დააკავეს. გამოძიებით დადგინდა, რომ 2019 წლის ივნისში თუჭუმ დაზარალებულს უთხრა, რომ შეეძლო სისხლის სამართლის საქმეზე სხვადასხვა კომპანიებისა და მოქალაქეებისთვის ჩამორთმეული და თითქოს პროკურატურის ბალანსზე არსებული უძრავი ქონების და ავტომანქანის მისთვის გადაცემა, რის სანაცვლოდაც თანხას იღებდა. პროკურატურა მოუწოდებს მოქალაქეებს, თუკი მათი სახელით მსგავსი ან სხვა სახის შეთავაზება ექნებათ, მიმართონ პროკურატურას.